თავი 21. ამის შემდეგ კვლავ გამოეცხადა იესო მოწაფეებს ტიბერიის ზღვაზე. ასე გამოეცხადა მათ. ერთად იყვნენ სიმონ პეტრე, ტყუპის ძალა წოდებული თომა, ნათანაელი გალილეის, კანადან, ძენი ზებედესნი და ორი სხვა მის მოწაფეთაგანი. უთხრა მათ სიმონ პეტრემ: მე სათევზაოდ მივდივარ. მიუგეს. ჩვენც დამოყვებით. გავიდნენ და ჩასხდნენ ნავში. იმ ღამეს ვერაფერი დაიჭირეს. გათენდა და აჰა, იესო დგას ნაპირზე. მოწაფეებმა კი არ იცოდნენ, რომ ეს იყო იესო. უთხრა მათ იესომ: შვილებო, გააქვთ რაიმე საჭმელი? მიუგეს მას. არა. უთხრა მათ: ისროლეთ ბადე ნავის მარჯვენა მხარეს და იპოვით. ისროლეს და ვეღარ გამოათრიეს თევზის სიმრავლის გამო. მოწაფემ, რომელიც უყვარდა იესოს, უთხრა პეტრეს: ეს უფალია. სიმონ პეტრემ რომ გაიგონა უფალიაო, მოსასხამი მოიხვია, რადგან შიშველი იყო და ზღვაში გადაეშვა. სხვა მოწაფეები კი პატარა ნავით მოვიდნენ, რადგან შორს არ იყვნენ ხმელეთიდან. დაახლოებით 200 წრთაზე გამოათრიეს ბადე თევზებიანად. ხმელეთზე რომ გამოვიდნენ, ნახეს დაწყობილი ნაკვერჩხლები და თევზი, მათზე დადებული და პური. უთხრა მათ იესომ: იმ თევზისა მოიტანეთ ახლა რომ დაიჭირეთ. სიმონ პეტრე წავიდა და ხმელეთზე გამოათრია ბადე სავსე 153 დიდი თევზით და სიმრავლის მიუხედავად ბადე არ გახეულა. უთხრა მათ იესომ: მოდით, ისაუზმეთ. მოწაფეთაგან ვერც ერთმა ვერ გაბედა ეკითხა, ვინ ხარო, რადგან იცოდნენ, რომ უფალი იყო. მოვიდა იესო, აიღო პური და მისცა მათ, ასევე თევზიც. ეს უკვე მესამედ გამოეცხადა იესო მოწაფეებს, მას შემდეგ, რაც მკვდრეთით აღდგა. მას შემდეგ, რაც ისაუზმეს, იესომ უთხრა სიმონ პეტრეს: სიმონ იოანესავ, ამათზე მეტად გიყვარ ვარ? უთხრა: კი უფალო, შენ იცი რომ მიყვარ ხარ. უთხრა: აძოვე ჩემი კრავები. კვლავ უთხრა მეორედ: სიმონ იოანესავ, გიყვარ ვარ? უთხრა: კი უფალო, შენ იცი რომ მიყვარ ხარ. უთხრა მას: დამწყსე ჩემი ცხვრები. მესამედ უთხრა: სიმონ იოანესავ, გიყვარ ვარ? პეტრე შეწუხდა მესამედ რომ ვკითხა გიყვარ ვარო და უთხრა: უფალო, შენ ყველაფერი იცი. იცი რომ მიყვარ ხარ. უთხრა იესომ: აძოვე ჩემი ცხვრები. ჭეშმარიტად გეუბნები შენ. სანამ ახალგაზრდა იყავი, შენ თვითონ შემოიტყავდი ხოლმე სარტყელს და მიდიოდი სადაც გსურდა. როდესაც მოხუცდები გაშლი ხელებს და სხვა შემოგარტყამს სარტყელს და წაგიყვანს იქ, სადაც არ გსურს. ეს თქვა იმის მისანიშნებლად, თუ როგორი სიკვდილით განადიდებდა ღმერთს. ეს რომ თქვა, უთხრა: მომყევი. მოტრიალდა პეტრე და დაინახა, რომ მოწაფე, რომელიც უყვარდა იესოს, მოსდევდა მათ. სწორედ ის, კერძზე რომ მიეკროს ერობისას და ჰკითხა: უფალო, ვინ გაგცემსო? რომ დაინახა, უთხრა იესოს პეტრემ: უფალო, ამას რა? მიუგო იესომ: თუ მე მსურს რომ დარჩეს ჩემს მოსვლამდე, შენ რა? შენ მე გამომყევი. და გავრცელდა ეს სიტყვა ძმებს შორის, რომ ის მოწაფე არ მოკვდებოდა. მაგრამ იესოს არ უთქვამს მასზე, არ მოკვდებაო. არამედ თუ მე მსურს რომ დარჩეს ჩემს მოსვლამდე, შენ რაო? ეს არის ის მოწაფე, რომელიც ამოწმებს ამას და რომელმაც დაწერა ეს და ვიცით, რომ მისი მოწმობა ჭეშმარიტია. კიდევ ბევრი სხვაც არის, რაც იესო მოიმოქმედა, რომელიც დაწვრილებით რომ დაწერილიყო, ვფიქრობ, თვით ქვეყნიერებაც კი ვერ დაიტევდა დაწერილ წიგნებს. ამინ.